დილამშვიდობის, ეს არის ქრონიკა 11 საათზე ახალ ამბებს თამთა გაზაშვილი გაგაცნობთ. საქართველოში კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობა გაიზარდა. კორონავირუსის არსებულ სტატისტიკას დონალდ ტრამპი ჩინეთის პოლიტიკურ ინტერესებს უკავშირებს, როგორია მონაცემები მსოფლიოში. COVID-19 ინფიცირებულთა რაოდენობა 22-ით გაიზარდა, საქართველოს მასშტაბით ახლა 539 დადასტურებული შემთხვევაა დაფიქსირებული, გამოჯამრთელდა 178. სტატისტიკას TopCoach-ზე სულ ცოტა ხნის წინ გაანახლდა, აღსანიშნავია, რომ ახალ პაციენტებს შორის უმრავლესობა არის თეთრი წყაროდან. მეტ ინფორმაციას ლევან ფოჩხუა გაგაცნობთ. ლევან, როგორია ექიმების ბოლო კომენტარები? დიახ, ტრადიციულად ცოტა ხნის წინ გაკეთდა კომენტარები ინფექციურ საავადმყოფოსა და ბოჭორიშვილის კლინიკაში და მოგვაწოდეს ბოლო ინფორმაცია პაციენტების ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ. ბოლო 24 საათის განმავლობაში ქვეყანაში დაინფიცირდა 22 ადამიანი, 15 მათგანი არის თეთრი წყაროს კლასტერიდან, 3 სვანეთიდან, დანარჩენი კი ბოლნისიდან. რაც შეეხება ცალკეულ კლინიკებს, ბოჭორიშვილის კლინიკაში პირველად საქართველოში COVID ინფიცირებულს ჩაუტარეს ქირურგიული ოპერაცია ნაღლის ბუშტზე. ექიმები აცხადებენ, რომ ოპერაცია ჩატარდა ბოქსირებულ განყოფილებაში, უსაფრთხოების ყველა ნორმის დაცვით, იმის გამო, რომ არ მომხდარიყო ექიმების ჯანმრთელობის მდგომარეობის საფრთხის ქვეშ დაყენება. კლინიკაში ამ დროისთვის COVID-19-ის 61 დადასტურებული შემთხვევაა, რაც შეეხება ინფექციურ საავადმყოფოს, აქ ბოლო 24 საათის განმავლობაში შეიყვანეს 4 პაციენტი, 2 ბოლნისიდან და 2 თეთრი წყაროდან. მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა საშუალო სიმძიმისაა. 24 საათში დაგვემატა 22 ახალი შემთხვევა და ეხლა გვაქვს 539 დადასტურებული შემთხვევა. გამოჯამრთელებულიც დაგვემატა 10, იყო 168 და გახდა 178 გამოჯამრთელებული ქვეყანაში ჯამში. ამ მონაცემების შეჯერებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღესდღეობით COVID დადასტურებულები COVID ცენტრებში კურნალობს 361 პაციენტი. ეხლა 22 ახალი დადასტურებული შემთხვევიდან დიდი უმეტესობა 15 არის თეთრი წყაროდან, თეთრი წყაროს კლასტერიდან და სვანეთიდან არის 3, დანარჩენი არის ბოლნისი. 4 დადასტურებული შემოგვემატა და ამჟამად გვყავს 53 დადასტურებული შემთხვევა. ეს 4 ახალი შემთხვევა 2 თეთრი წყარო არის და 2 ბოლნისიდან. გაეწერა კიდევ დაგვემატა ჩვენ გამოჯამრთელებულები 3 პაციენტი და ახლა ამ ეტაპზე გვყავს 65 გამოჯამრთელებული. თუ ეს ჩვენი პიკური მონაცემია, ეს ჩვენი პიკური მონაცემები არ არის ცუდი და თუ ესე გაგრძელდება, ეს შევინარჩუნებთ ზომიერ კონტროლებად მატებას და ეს მოგცემს სიმშვიდის საშუალებას, რა თქმა უნდა. ახალგაზრდა მამაკაცს 2 დღის წინ დაეწყო შეტევითი ხასიათის ტკივილები. შევეცადეთ ტკივილი კუპირებულიყო კონსერვატული მკურნალობით, მაგრამ 2 დღის განმავლობაში პაციენტის მდგომარეობა გაუარესდა. საჭირო გახდა ქირურგიული ჩარევა. მოგეხსენებათ ორმხრივი პნევმონია, ჰიპერკოაგულაცია, პერსონალის საკმაოდ ახლო შეხება მაღალი ეპიდემიოლოგიურ რისკებთან, ეს სერიოზულ რისკებს წარმოადგენდა ოპერაციისთვის. პაციენტი თავს კარგად გრძნობს, შესაბამისად დღეს წამოაყენეს კიდეც და დამაკმაყოფილებელია მისი მდგომარეობა. 61-ია COVID დადასტურებული, 10-ია 18 წლამდე ასაკის მოზარდი, 13-ის მდგომარეობაა საყურადღებო, 1 პაციენტი რჩება ინტენსიურ მკურნალობაზე, 3 პაციენტია ახალი გადმოყვანილი დადასტურებული დიაგნოზით. 3-ვე პაციენტი არის ცნობილი კლასტერებიდან და მათი ოჯახის წევრები მკურნალობენ ჩვენთან. ამ დროისთვის ქვეყანაში კორონავირუსის ლაბორატორიულად დადასტურებული შემთხვევა ფიქსირდება 529 შემთხვევაში, ოფიციალური მონაცემებით გამოჯამრთელდა 178 ადამიანი. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ამ წუთის მონაცემებით კორონავირუსის დასამარცხებლად საქართველოს მასშტაბით სხვადასხვა კლინიკაში მკურნალობს 361 ადამიანი. მადლობა ლევან ფოჩხუამ მოგვაწოდა ბოლო ინფორმაცია COVID ინფიცირებულთა შესახებ. როგორც მოისმინეთ, ახალ პაციენტებს შორის უმრავლესობა არის თეთრი წყაროდან. ცნობისათვის მუნიციპალიტეტი უკვე მეხუთე დღეა ჩაკეტილია. აქ სულ COVID-19-ის 38 შემთხვევა დაფიქსირდა. დავით ყურაშვილი გაგვაცნობს მეტ ინფორმაციას ადგილიდან. დავით, რამდენი ადამიანი შეამოწმეს და რა ვიცით ახალ შემთხვევებზე? 15 ადამიანი ყავს გადმოყვანილი COVID-ის დიაგნოზით. მოგესალმებით, დიახ,
5 დღის განმავლობაში საკმაოდ გაიზარდა მონაცემები თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტში. აქედან როგორც იცით, რამდენიმე საეჭვო კლასტერიც იყო და კონტაქტი, ეს იყო მერიისა და საკრებულოს თანამშრომლები, როგორც მხარის გუბერნატორმა შოთა რერხვეაშვილმა დღეს დილით განაცხადა, საბედნიეროდ ყველა ამ ინფიცირებულს შორის არც ერთი არ არის მერიისა და საკრებულოს თანამშრომელი. ასევე მან აღნიშნა, რომ 200-ზე მეტი კონტაქტია დადგენილი და 40-ზე მეტი არის მკაცრ კარანტინში. დღეის მდგომარეობით თეთრიწყაროდან 170 საკვლევი მასალა იყო ლაბორატორიაში გადასული და დაგვიბრუნდა 16 ადამიანზე დადებითი პასუხი. ჯამურად გავრცელება შეადგენს თეთრიწყაროში ამ ეტაპისთვის 38 ფაქტს. მერიის და საკრებულოს თანამშრომლები მოგეხსენებათ იყვნენ მაღალი რისკ ჯგუფი და მათთან საბედნიეროდ ყველასთან უარყოფითი პასუხია, რაც დადასტურებულია ერთიანად ყველა ცნობილი კლასტერია და არაფერი მან უცხო არ არის. ზოგადად კონტაქტებიდან დაფიქსირებულია 200-ზე მეტი კონტაქტი, მათგან 100-ზე მეტია პირველადი მჭიდრო კომუნიკაციის და ჩვენ ყველა უწყებასთან შეთანხმებული ვართ, რომ დღეს დავიწყოთ ამ ხალხის მკაცრ კარანტინში გადაყვანა. შეგახსენებთ 40-ზე მეტი ადამიანია მკაცრ კარანტინში. დანარჩენები დარჩებიან თვითიზოლაციაში. ასევე აღსანიშნავია, რომ რამოდენიმე დაემატა ბოლნისის მუნიციპალიტეტიდან 30-ზე მეტი ადამიანის ბიოლოგიური მასალა იყო ლუგარის კვლევით ლაბორატორიაში გაგზავნილი და როგორც ჩვენთვის ცნობილია, აქედან 2 მოვიდა დადასტურებული, ესენი მიეკუთვნებიან სავანეთის კლასტერს და ჯამში ბოლნისში რაოდენობა გახლავთ 95, აქედან 2 გახლავთ გარდაცვლილი, ხოლო 5 გამოჯანმრთელებული. ჯამში კი 157 ადამიანია მთელი ქვემო ქართლის მასშტაბით COVID-19 დადებითი დიაგნოზით დაინფიცირებული. მადლობა დავით ყურაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ერთით გაიზარდა ინფიცირებულთა რაოდენობა აჭარაში, პაციენტი უკავშირდება ქობულეთის კლასტერს, რომლის ჯამში 36 წევრი არის დაინფიცირებული. ბათუმში სულ ახლა 31 COVID პაციენტი მკურნალობს, მათგან მძიმე ერთის მდგომარეობაა. დარეჯან ჩხიკვაძე მოგვაწვდის ბოლო ცნობებს ზღვისპირა რეგიონიდან. აჭარაში ინფიცირებულთა რაოდენობა გაიზარდა ერთით, როგორც ჯანდაცვის სამინისტროში განაცხადეს, გასული დღე-ღამის განმავლობაში ჯამში 210 პირი გამოიკვლიეს კორონავირუსზე და მათგან მხოლოდ ერთის პასუხი იყო დადებითი. ახალი შემთხვევა უკავშირდება ქობულეთს, 60 წლის ქალი იმყოფებოდა თვითიზოლაციაში და მას სხვა პირებთან ურთიერთობა არ ჰქონია. ამ დროისთვის პაციენტი გადაყვანილია კლინიკა მედალფაში და მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა არის სტაბილური. როგორც კლინიკაში ამბობენ, დინამიკაში გაუმჯობეს და იმ პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობაც, რომელიც უკვე რამდენიმე დღეა კრიტიკულად მძიმე მდგომარეობაში იმყოფებოდა. კლინიკაში ელოდებიან რამდენიმე პაციენტის გამოჯანმრთელებასაც და მათი გამოკვლევები დაიწყება დღეიდან. დაგვემატა ერთი დადასტურებული შემთხვევა დაკავშირებული ქობულეთის კლასტერთან. აღნიშნული პირი იმყოფებოდა იზოლაციაში, ვინაიდან უკანასკნელ პერიოდში გამოვლენილ შემთხვევებთან კონტაქტირებული პირი იყო. მას აქვს მინიმალური კლინიკური ნიშნები, გუშინ დაუდასტურდა დაავადება და გადაყვანილია კლინიკა მედალფაში. ზოგადად ქობულეთის კლასტერთან დაკავშირებული 36 შემთხვევა არის დადასტურებული აღრიცხული, რომელთაგანაც 5 უკვე განიკურნა და რეაბილიტაციას გადიან ორკვირიანს საკარანტინო სივრცეში. რაც შეეხება კლინიკა მედალფას, ამ პერიოდისთვის იქ იმყოფება 31 პირი, რომლებიც არიან მკურნალობის ქვეშ. რამდენიმესთან მიმართებაში დღეს ველოდებით საკონტროლო კვლევის მეორად პასუხებს და შემდეგ უკვე მიიღება გადაწყვეტილება მათი კლინიკიდან გაწერის შესახებ. ჯამში 3565 ტესტირება იქნა ლუგარში ჩატარებული, საიდანაც 900-ზე მეტი გახავთ სამედიცინო პერსონალის ტესტირება და მათთან მიმართებაში გვაქვს უარყოფითი კვლევის შედეგები. ასევე დილის ინფორმაციით საკარანტინო სივრცეში გვყავს 1007 პირი, 4200-მდე უკვე დატოვა საკარანტინო სივრცე. ჯერჯერობით, როგორც ხედავთ, სიტუაცია გვაქვს სტაბილური. კორონავირუსის მართვისთვის აჭარაში დაიხარჯება 20 მილიონი ლარი. საგანგებო ბიუჯეტი დღეს უნდა დაამტკიცოს უმაღლესმა საბჭომ. პროექტის მიხედვით ჯანდაცვასთან ერთად პრიორიტეტია სოფლის მეურნეობა და განათლება. მადლობა აჭარიდან დარეჯან ჩხიკვაძე საუბრობდა. ქუთაისის ლაბორატორიაში კი 60 ბიოლოგიური ნიმუში გამოიკვლეს და ყველა პასუხი უარყოფითია, მათ შორის იყო ანალიზები წყალტუბოდან. რა ვითარებაა იმერეთში, ხათუნა მაისურაძისაგან გავიგებთ, ჩემი კოლეგა პირდაპირ ეთერში გვერდდება.
ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოში ინფიცირებულთა რაოდენობა ერთით გაიზარდა. შუახნის მამაკაცი წყალტუბოდან გადმოიყვანეს. ის იმ 62 წლის მამაკაცის კონტაქტი არის, რომელიც დასუფთავების სამსახურში მუშაობდა, თუმცა არ არის არც ოჯახის წევრი და არც მისი უშუალო ახლო კონტაქტი. მამაკაცს COVID-19 სეროლოგიური კვლევებით დაუდასტურდა და მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. ამ დროისთვის ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოში 19 პაციენტი არის მოთავსებული, არც ერთი მათგანი მძიმე და კრიტიკული არ არის, ასევე ელოდებიან რამდენიმე პაციენტის გამოჯანმრთელებას. გადაგზავნილია უკვე მათი ტესტები, ბიოლოგიური ნიმუშები კვლევისთვის და თუ განმეორებით შემთხვევაში პასუხები იქნება ასევე უარყოფითი, ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოს კიდევ რამდენიმე გამოჯანმრთელებული პაციენტი დატოვებს. ამ დრომდე COVID-19 კლინიკაში 19 პაციენტმა დაამარცხა. გუშინ დაგვემატა ერთი პაციენტი, სავარაუდოდ წყალტუბოს კლასტერთან დაახლოებული პირი. პაციენტები, რომლებიც ყავს არიან ძალიან კარგ მდგომარეობაში, უმეტესობა არის სუბუქი მდგომარეობაში, სტაბილურ სიტუაციაში. ველოდებით რამდენიმე პაციენტის განმეორებით პასუხებს. 32 წლის ქალბატონი მძიმე მდგომარეობაში ოკუპირებული აფხაზეთიდან შემოიყვანეს ქუთაისში ბომონდის ცხელების ცენტრში. მას სიმპტომებიდან გამომდინარე ჩაუტარდა ნაადრევი საკეისრო კვეთა, ახლა ის იმყოფება ბოქსირებულ განყოფილებაში. ახალშობილი კი მოთავსებული არის რეანიმაციულ განყოფილებაში. მისი ბიოლოგიური ნიმუში გადაგზავნილი არის უკვე ლუგარის ლაბორატორიაში, ასევე ცხელების ცენტრში ბომონდში კიდევ 5 საეჭვო პაციენტის პასუხებს ელოდებიან. გუშინ საღამოს აფხაზეთიდან კატასტროფის სამსახურის მიერ გადმოყვანილი იყო 32 წლის 30-31 კვირის ორსული მძიმე ნეფროპათიით, უმართავი ჰიპერტენზიული სინდრომით, მიუხედავად ჩატარებული თერაპიული ღონისძიებების იძულებული გავხდით ჩვენ ჩაგვეტარებია საკეისრო კვეთა, ეპიდემიოლოგიური იყო გაურკვეველი, COVID-ზე შეუმოწმებელი, ავიღეთ შესაბამისი ანალიზები. ჩაუტარდა საკეისრო კვეთა, მიღებული იქნა ნაყოფი კილო 200 წონით, რომელიც ახლა არის ბოქსირებულ ახალშობილთა რეანიმაციის განყოფილებაში, ქალბატონიც იმყოფება ბოქსირებულ რეანიმაციულ განყოფილებაში. იმერეთის რეგიონში ყველაზე საყურადღებო რეგიონად კვლავ წყალტუბოს მუნიციპალიტეტი რჩება. აქ ეპიდემიოლოგები მუშაობას აგრძელებენ და დაინფიცირებული მამაკაცის კონტაქტებს იკვლევენ. ამ დროისთვის 11 ადამიანია მკაცრ კარანტინში გადაყვანილი, მათგან 7 დასუფთავების სამსახურის თანამშრომელი, 4 კი ოჯახის წევრი არის, ასევე ეპიდემიოლოგები 62 წლის მამაკაცის დაინფიცირების პირველ წყაროს სწავლობენ. მადლობა იმერეთიდან ხათუნა მაისურაძე საუბრობდა. გორის სამხედრო ჰოსპიტალის უმცროს მედდასთან შეხებაში მყოფ პერსონალს ტესტირება უკვე ჩაუტარდა და ყველა მათგანის პასუხი უარყოფითია. ჰოსპიტალის ოფიციალურ ინფორმაციით ეგთანს კოლეგებთან შესაბამისი აღჭურვილობის გარეშე კონტაქტი არ ჰქონია. გორის სამხედრო ჰოსპიტალის უმცროს მედდას COVID-19 გუშინ გეგმური PCR ტესტირებისას დაუდასტურდა. ინფიცირებული ექთნის კონტაქტები თერგვის და კარალეთში ეპიდემიოლოგებმა უკვე გამოავლინეს და შეისწავლეს. ახალგაზრდა ქალი სოფელ თერგვისში ცხოვრობს, თუმცა არსებული ინფორმაციით ის სოფელ კარალეთში ძმის ოჯახშიც იმყოფებოდა. მასთან კონტაქტში მყოფებს თვითიზოლაციის რეკომენდაცია მიეცათ. ჩატარდა შეხებაში მყოფ პირთა ანალიზიც და ლუგარის ლაბორატორიაში სულ 8 ნიმუში გაიგზავნა. მათ პასუხებს დღეს ელოდებიან და ამის მიხედვით გადაწყდება თუ რა ზომები გატარდება, თუმცა აღსანიშნავია, რომ ამ ეტაპზე სოფლის ჩაკეტვა არ განიხილება. ძალიან კარგად ვიცნობთ, მუშაობს გორის ჰოსპიტალში. მოჰყავდათ მანქანით, მიჰყავდათ, როცა მუშაობდა, თვითონ ემსახურებოდა ჰოსპიტალის მანქანა და კიდეც რო ვეკითხებოდი, ძალიან იზოლაციაში ვართო, ყველაფერს ვიცავთ წესრიგსო. არც ინფიცირებულები არ აკვავსო, იძახდა. და რა მოხდა, აი ეს გაუგნებულები ვართ. საიდან მოხდა, საიდან დაინფიცირდა ეს გოგო არ ვიცით. არა და ესეთი იზოლირებული სოფელი აბსოლუტურად და არც არავინ შემსვლელი, არც გამსვლელი არ იყო. თვითონ ისედაც კარგად ვიცავთ იზოლაციას. დაუდასტურდა, რამდენადაც მე ვიცი. იყვნენ, ანალიზები აიღეს. ოჯახი იზოლირებულია, ელოდებიან პასუხებს.
დღეს სამშობლოში საქართველოს მოქალაქეები მადრიდიდან დაბრუნდებიან, მომდევნო რეისი კი 1 მაისს შესრულდება და საქართველოს მოქალაქეები ვენიდან ჩამოფრინდებიან. დაგეგმილია ფრენა პრაღიდან, ათენიდან, ამსტერდამიდან და ბერლინიდან. Georgian Airways-ის რეისებზე ბილეთის ფასი 199 ევროა. 29 აპრილის მონაცემებით სამშობლოში უცხო ქვეყნებში მცხოვრები სულ 8563 მოქალაქე დაბრუნდა. სრულდება რეისი მადრიდიდან, რომელთაც საქართველოში დაბრუნდება 180 მგზავრი. მათ შორის ბორტზე იმყოფებიან ტრანზიტული მგზავრები ლათინური ამერიკიდან, კერძოდ ჩვენი საელჩოების დახმარებით მოხერხდა ურუგვაიში ჩარჩენილი საქართველოს მოქალაქეების გამოყვანა, ასევე რეისით ისარგებლებენ განსაკუთრებული საჭიროების მქონე პირები, ქრონიკული დაავადების მქონე მოქალაქეები, არასრულწლოვანები, ფეხმძიმე ქალები, სტუდენტები და ესპანეთის სამეფოში პანდემიის გავრცელების გამო თავშესაფრის გარეშე დარჩენილი მოქალაქეები. ამ ეტაპზე სახელმწიფოს ხელშეწყობით სამშობლოში უკვე დაბრუნდა 9000-მდე მოქალაქე, ხოლო ადგილზე დახმარება გაეწია 17000-ზე მეტ ადამიანს. შეგახსენებთ, რომ მოახლოეს მომავალში იგეგმება ავიარეისები პრაღიდან 2 მაისს, 5 მაისს ათენიდან, 7 მაისს ამსტერდამიდან, ხოლო 9 მაისს ბერლინიდან. საქართველოს აქვს კორონავირუსის შემთხვევების ყველაზე დაბალი მაჩვენებელი რეგიონში, რაც ნამდვილად სამაგალითოა, ასეთია საქართველოში ჩინეთის ელჩის შეფასება. ლი იანთან ერთად ჯანდაცვის და საგარეო საქმეთა მინისტრების მოადგილეები თბილისის საერთაშორისო აეროპორტში იმყოფებოდნენ, სადაც ჩინეთის მთავრობის მიერ საქართველოსათვის საჩუქრად გადმოცემული სამედიცინო ნედლეული და აღჭურვილობა ინახება. 50 ტონაზე მეტი ტვირთი, მათ შორის 40000 PCR და ანტისხეულების 20000 ტესტი სპეცრეისით ჩინეთიდან საქართველოში გუშინ მოიტანეს. მათ სამინისტროს შესაბამის სამედიცინო დაწესებულებებში გადაანაწილებს. მოხარული ვარო ვესწრები საქართველოსთვის ამ დახმარების გადაცემის ღონისძიებას, რაც ჩვენს ქვეყნებს შორის მეგობრობის კიდევ ერთი დასტურია. მხოლოდ ერთობლივი ძალებითა და ბრძოლით შეუძლიათ ქვეყნებს ამ ეპიდემიის დამარცხება. პირველი დღეებიდანვე საქართველოს მთავრობა ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებს ვირუსის გავრცელების პრევენციას და იღებს მტკიცე გადაწყვეტილებას მისი კონტროლის მიზნით. ამ ეტაპზე საქართველოს აქვს ახალი კორონავირუსის დადასტურებული შემთხვევების ყველაზე დაბალი მაჩვენებელი რეგიონში. გამოჯამრთელებულთა მაღალი რაოდენობა და სიკვდილიანობის ძალიან დაბალი მაჩვენებელი, რაც ნამდვილად სამაგალითოა. ეს ყველაფერი კი საქართველოს მთავრობის მიერ მიღებული მკაცრი ზომებისა და ქართველი ხალხის მხრიდან სიტუაციის სერიოზულობის კარგად გააზრების შედეგია. მე მჯერა, რომ საქართველოს მთავრობა და ქართველი ხალხი ახლო მომავალში დაამარცხებს ამ ეპიდემიას. ჩვენ გავაგრძელებთ საქართველოსთვის საჭირო დახმარების გაწევას ჩვენი შესაძლებლობების ფარგლებში. განხორციელდა პირდაპირ ჩარტული რეისი ჩინეთთან საქართველოში, რომელმაც ჩამოიტანა ჩინეთის მთავრობის მოცულობითი საჩუქარი საქართველოს მთავრობისადმი. ტვირთში შედიოდა ის პროდუქტები და ის აღჭურვილობა, რომელიც საჭირო არის დღევანდელ დღეს მედიკოსებისთვის, რათა ეფექტურად განხორციელდეს პანდემიასთან ბრძოლა. დიდი მადლობა მინდა მოუხადო ჩინეთის მთავრობას იმ მეგობრული ნაბიჯისთვის, რომელიც მეგობრული ნაბიჯს მათ გააკეთეს და განსაკუთრებულად იმ ჟამს, როდესაც მსოფლიო ბაზარზე არის ძალიან დიდი დეფიციტი პირადი დაცვის საშუალებების. ასევე განსაკუთრებული მადლობა მინდა მოუხადო ჩვენს საგარეო საქმეთა სამინისტროს. 3.200.000-ზე მეტი ინფიცირებული და 228,000 გარდაცვლილი. კორონავირუსით ასეთი სტატისტიკა დონალდ ტრამპის თქმით შესაძლოა ჩინეთის პოლიტიკური ინტერესების შედეგია. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ოფიციალურ პეკინს კვლავ ინფორმაციის დამალვაში ადანაშაულებს და ამას ამერიკის მოახლოებულ საპრეზიდენტო არჩევნებს უკავშირებს. პოლიტიკური ბრალდებების ფონზე გრძელდება ბრძოლა COVID-19-თან. მსოფლიოს მასშტაბით გამოჯამრთელებული პაციენტების რაოდენობამ უკვე 1 მილიონს გადააჭარბა. ჩინეთი ყველაფერს გააკეთებს, რომ არჩევნები წავაგო, განაცხადა დონალდ ტრამპმა სააგენტო როიტერთან ექსკლუზიურ ინტერვიუში. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი კორონავირუსის პანდემიის გამო ჩინეთს კვლავ მწვავედ აკრიტიკებს და ამბობს, რომ ოფიციალურ პეკინს გაცილებით ადრე შეეძლო მსოფლიოსთვის ახალი ვირუსის შესახებ ინფორმაცია მიეწოდებინა. კორონავირუსის გლობალური გავრცელებისათვის პოლიტიკური სარჩულის შექმნის პარალელურად დონალდ ტრამპი COVID-19-თან ბრძოლას განაგრძობს და ამერიკის სურსათისა და წამლის ადმინისტრაციისგან მედიკამენტ რემდესივირის სწრაფ ავტორიზაციას ითხოვს. ძალიან დიდი რამ მოხდა. ამ მედიკამენტს არსებითად მნიშვნელოვანი ეფექტურობის მაჩვენებელი აქვს. ამიტომ მინდა რაც შეიძლება სწრაფად გაიცეს ოფიციალური ლიცენზია მის გამოყენებაზე. ცხადი აქვს სურს, რომ წამალი უსაფრთხო იყოს, თუმცა სისწრაფეც გვესაჭიროება. მით უმეტეს, როცა საქმე ისეთ მედიკამენტს ეხება, რომელიც კარგად მოქმედებს.
ამერიკელი ექსპერტები აცხადებენ, რომ კომპანია გილიადის ექსპერიმენტული ანტივირუსული წამალი რემდესივირი COVID-19 სამკურნალოდ სტანდარტულ მედიკამენტად იქცევა. თუმცა ამ ეტაპზე მას მარეგულირებლისგან დამოწმება სჭირდება. ამ წამალს იმედიანად უყურებს ტრამპის კრიტიკის კიდევ ერთი სამიზნე, ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია. დამატებითი მონაცემებია საჭირო რემდესივირის ეფექტიანობის დასადგენად და ამისთვის კლინიკური ცდები უკვე დაწყებულია. თუმცა იმედი გვაქვს, რომ ეს და სხვა წამლებიც დაგვეხმარება COVID-19-ის წინააღმდეგ. სანამ მეცნიერები მედიკამენტებსა და ვაქცინაზე მუშაობენ, შტატები კვლავ კორონავირუსის პანდემიის ეპიცენტრია. ინფიცირებულია 1,65,000-მდე ადამიანი. გარდაცვლილთა რაოდენობამ კი 61,000 გადააჭარბა. ერთდროს ვირუსის გავრცელების ეპიცენტრად წოდებულ სამხრეთ კორეაში კი ბოლო 24 საათში ინფიცირების არც ერთი შემთხვევა არ დაფიქსირებულა. ჩინეთის შემდეგ სამხრეთ კორეა პირველი ქვეყანაა, სადაც მოსახლეობა ჩვეულ რეჟიმში ცხოვრებას ცდილობს. ერთციფრიან ნიშნულზეა დასული ახალი შემთხვევების რაოდენობა ჩინეთში, სადაც ჯამში 82,000 ინფიცირებულიდან 78,000-მდე გამოჯამრთელებულია. ახალი პაციენტების რაოდენობისა და ფატალური შემთხვევების კლება გრძელდება ესპანეთსა და იტალიაში, სადაც საყოველთაო კარანტინის ეტაპობრივ გაუქმებაზე მუშაობენ. გაერთიანებული სამეფო კი სიტუაციას მეტი სიფრთხილით ეკიდება. ბრიტანეთის მთავრობაში აცხადებენ, რომ კორონავირუსის გავრცელების შეკავებამდე შორი გზაა გასავლელი და მოსახლეობა მხოლოდ პირველი პიკის გადავლაზე კონცენტრირებული არ უნდა იყოს. ბრიტანეთში ამ დროისთვის COVID-19-ით 165,000 ინფიცირებული და 26,000-ზე მეტი გარდაცვლილია. საქართველოს ხელისუფლების უმაღლესი თანამდებობის პირებმა თავდაცვის ძალების დღესთან დაკავშირებით დაღუპულ გმირთა ხსოვნას პატივი მიაგეს. პრემიერ-მინისტრმა, პრეზიდენტმა, პარლამენტის თავმჯდომარემ და თავდაცვის მინისტრმა დაღუპულ გმირთა მემორიალი ყვავილებით შეამკეს. ქართული ჯარის დაარსებიდან 29 წელი გავიდა. 1990 წლის დეკემბერში უზენაესი საბჭოს დადგენილებით ეროვნული გვარდია შეიქმნა. 1991 წლის 24 აპრილის განკარგულებით კი წვევამდელთა სავალდებულო სამხედრო სამსახურში გაწვევის ბრძანება გამოიცა. 30 აპრილს გაწვევა ოფიციალურად დაიწყო და სწორედ აქედან იწყება თანამედროვე ქართული ჯარის ისტორია. ეკონომიკის მინისტრმა სარესტორნო ბიზნესის წარმომადგენლებს, რომლებიც კორონავირუსის შედეგად მნიშვნელოვნად დაზარალდნენ, მთავრობის ანტიკრიზისული სტიმულირების პროგრამის შესახებ ინფორმაცია მიაწოდა. ამ გეგმის მიზანი სხვადასხვა ბიზნეს სექტორის ხელშეწყობაა. ონლაინ შეხვედრაში მონაწილეობდნენ მინისტრის მოადგილეები და ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი. ჩვენი რესტორნები, კაფეები, ეს დარგი არის ერთ-ერთი ყველაზე საამაყო დარგი, რომლის გამოცაც ჩვენთან ჩამოდიან უცხოელი სტუმრები, ტურისტები. ეს არის ჩვენი სიმდიდრე და სიამაყე და დღეს ამ დარგს ძალიან გაუჭირდა. ეს არის ტურისტული ინდუსტრიის განუყოფელი ნაწილი. ჩვენ ძალიან დიდი ყურადღებით ვისმენთ ამ დარგის რესტორნების და კაფეების წარმომადგენლების კონსოლიდირებულ პრობლემებს იმისთვის, რომ ჩვენ სამოქმედო გეგმაში ავსახოთ. ცალკე სამოქმედო გეგმა და ანტიკრიზისული დახმარების გეგმა კეთდება ტურიზმის ინდუსტრიისთვის და რესტორნები და კაფეები არის განუყოფელი ნაწილი ამ ინდუსტრიის. რა თქმა უნდა, ჩვენ გავითვალისწინებთ მათ პრობლემებს და შევთავაზებთ ქმედით მექანიზმებს. სადეზინფექციო სამუშაო ტარდება ზესტაფონის ფეროშენადნობთა ქარხანაში, ყველა საწარმოო და საყოფაცხოვრებო ობიექტზე. შენობებთან დამონტაჟებული ანტისეპტიკური მოწყობილობები ტერიტორიას ველი წესით მუშავდება. დასაქმებულები აღჭურვილებიანი არ რესპირატორითა და სამედიცინო ხელთათმანებით. ყოველდღიურად მიმდინარეობს თერმოსკრინინგი. ჯორჯან მანგანეზი ქვეყანაში ერთ-ერთი უმსხვილესი დამსაქმებელია, მას ამჟამად ჯამში დასაქმებული ყავს 5,000-ზე მეტი ადამიანი, ასევე 2,000-მდე კონტრაქტორი პირი. სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ჩვენი ეკონომიკისთვის, სწორედ ის, რომ აი ესეთ კრიზისულ სიტუაციაში ასეთმა საწარმოებმა და ყველა ორგანიზაციამ და ყველა კომპანიამ გააგრძელოს მუშაობა და იმუშაოს სრული დატვირთვით და ნამდვილად მისასალმებელია, როდესაც ჩვენი თანამოქალაქეების სამუშაო ადგილებს ვინარჩუნებ. პანდემიის გამოცხადების პირველივე დღიდანვე კომპანიამ გაატარა ყველა ზომები, რათა შეესრულებინა მთავრობის რეკომენდაციები ეპიდემიასთან ბრძოლაში. კომპანია მუშაობს უწყვეტ რეჟიმში. უფრო მეტიც დაამატა და ააშენა ამ პერიოდში ახალი ღუმელი, რომელიც დამატებით ვალუტას მოუტანს ქვეყანას. სახელმწიფო უწყებების მიერ მოცემულ რეკომენდაციებს გვაქვს როგორც დისტანციები მგზავრობის დროს, ასევე თერმოსკრინინგი, ასევე დენზო ბარიერები, პირადი უსაფრთხოების საშუალებები, პირვადეები და სადიზინფექციო ხსარები.
მუშაობა განახლა გორში წმინდა წყლის დასახლებაში მდებარე აგრარულმა ბაზარმა. სავაჭრო ობიექტში ცდილობენ რეკომენდაციების დაცვას, მიმდინარეობს მოხმარებელთა თერმოსკრინინგი, სატვირთო ავტომანქანები კი მუშავდება სადეზინფექციო ხსნარით. ტერიტორიაზე მყიდველები პირბადის და ერთჯერადი ხელთათმანების გარეშე არ დაიშვებიან, ასევე მკაცრად უნდა იყოს დაცული სოციალური დისტანცია. ეხლა იხსნება ბაზარი და შევეჩვევით ახალ რეგულაციებს ნელ-ნელა, მაგრამ იქ დისტანცია, სისუფთავე. ყველაფერი პირბადები გეკეთია, ხელთათმანები გეკეთია და ვემორჩილებთ კანონს. დეზინფექცია გაკეთდა ბაზარში. გავიარეთ ყველა დეტალი, რაც კი შეიძლებოდა უსაფრთხოების მიზნით ყოფილიყო ჩვენი მოსახლეობისათვის, დავიწყეთ შემოსვლით სოციალური დისტანციით, დეზობარიერები გავაკეთეთ როგორც ხელზე, ისე მანქანებზე თავისთავად. მიმდინარეობს თერმოსკრინინგი, აუცილებელი პირობა ასევე ხელთათმანებისა და პირბადის ქონა ბაზრის ტერიტორიაზე. ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის ეთნიკურად აზერბაიჯანელები დასახლებულ სოფელ კაბალში ბოსტნეულის ორი საბითუმო ბაზარი დილით გაიხსნა. აღსანიშნავია, რომ აქ ფერმერები რამდენიმე დღის წინ კიტრის, პომიდორის და კარტოფილის რეალიზაციის პრობლემაზე საუბრობდნენ. ბაზარში მკაცრად კონტროლდება საგანგებო მდგომარეობით ამოქმედებული რეგულაციები, სურსათის ეროვნული სააგენტოს და ადგილობრივი მერის თანამშრომლები, მოვაჭრეებს და დისტრიბუტორებს დისტანციის დაცვისაკენ ხმოვანი გამაძლიერებლებით ქართულ და აზერბაიჯანულ ენაზე მოუწოდებენ. ობიექტზე შესვლამდე ყველა ავტომობილს უტარდება დეზინფექცია, თითოეული სტუმარი გადის თერმოსკრინინგს. მე რო გამევედე სახლიდან, დამაბარე სახლში რომ ეს მამიდანე და მოვიდან მე შეგნახვა კიტრი. ღმერთს მადლი რომ გავყიდე და ახლა ვიყიდე პურს და პესოქს და ამის მიუდათ ჩემ ცოლშულს. აბა ბოსტნეული ყიდით აქა და კიტრი ბამიტორი და ეს ბაზარი თუ არ იქნება, სად გავუკიდოთ? ოჯახი სად უნდა დავაჭრალოთ? მაქსიმალური კონტროლი ხორციელდება შემოსვლის დროს. ნებისმიერი შემომსვლელი, მყიდველი იქნება თუ გამყიდველი, მისი ავტომობილები მუშადება სადეზინფექციო ხსნარით, ყველა შემომსვლელს უტარდება თერმოსკრინინგი, მაქსიმალურად კონტროლდება დისტანცია და მიმდინარეობს ვაჭრობა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ლაგოდეხის მოქალაქეებისათვის, მოსახლეობისათვის, იმიტომ რომ ჩვენი მუნიციპალიტეტი არის აგრარული რაიონი და ბევრი ასე ვთქვათ სასოფლო-სამეურნეო კულტურა, კიტრი იქნება, ბაღჩეული იქნება თუ ბოსტნეული იქნება, სარეალიზაციოდ შემოვა ყოველგვარი პრობლემის გარეშე. პოლიცია მეუღლის მიმართ ძალადობის და შემაკავებელი ორდერის მოთხოვნების შეუსრულებლობის ბრალდებით ბათუმში მამაკაცი დააკავა, უწყების ცნობით ბრალდებული თურქეთის მოქალაქეა. გამოძიების ინფორმაციით მამაკაცმა არ შეასრულა იმ შემაკავებელი ორდერით გათვალისწინებული ვალდებულებები, რომელიც სამართალდამცველებმა მის მიერ ცოლის მიმართ განხორციელებული ფსიქოლოგიური ძალადობის ფაქტზე გამოსცეს. აგრეთვე მან მეუღლეს სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა. დანაშაული 2 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. COVID-19-ით გამოწვეული ვითარებიდან გამომდინარე სისხლის ბანკებში კრიზისია, რადგან არ არსებობს სისხლის და სისხლის პროდუქტების შემცველი ხელოვნური ხსნარები. ამ პრობლემის მოგვარების ერთადერთი გზა სისხლის ჩაბარებაა. სწორედ ამიტომ ნატალია კვანტალიანის სისხლის ცენტრალური ბანკი მოქალაქეებს მიმართავს, რომ ყველა დონორს ისინი მაქსიმალურად შეუწყობენ ხელს, რათა გაიღოს სისხლის სიცოცხლის გადასარჩენად. ამისათვის სისხლის ბანკი დონორებს ტრანსპორტით გადაადგილებას და კვების ხარჯებს გაორმაგებული ოდენობის კომპენსაციით უზრუნველყოფს. შეგახსენებთ, რომ სისხლის ბანკი 83-მდე საავადმყოფოს და კლინიკას უზრუნველყოფს სისხლით. სისხლის ბანკში შეიქმნა დეფიციტი სისხლთან დაკავშირებით. მოგეხსენებათ, რომ სისხლისა და სისხლის კომპონენტების შემცველი ხსნარიან სითხე რეალურად დღეს არ არსებობს. აქედან გამომდინარე, საქართველოს მასშტაბით ყველა კლინიკასა და საავადმყოფოში შექმნილია დეფიციტი სისხლთან დაკავშირებით და მინდა სრულიად საქართველოს და ყველა მოქალაქეს მივმართოთ, რომ გაიღონ სისხლის სიცოცხლის გადასარჩენად. ჩვენ აღარ ყვავს იმ რაოდენობის დონორები, რომელიც საჭიროა ქვეყნისთვის. თბილისისათვის და მთლიანად საქართველოსთვის. ამიტომ რაღაც უპრეცედენტო გადაწყვეტილება მიიღო ჩვენმა ბანკმა. გადავწყვიტეთ, რომ ჩვენი კომპენსაცია, იცით რომ ვიძლევით კომპენსაციას, კვების კომპენსაცია ქვია ამ თანხას და დავამატეთ ტრანსპორტირების კომპენსაცია და 60 ლარი გავხადეთ ჩვენი მომსახურეობის ანაზღაურება.
კეთევან ციხელაშვილმა საქართველოს გაეროს ასოციაციის პროგრამა პითას ახალგაზრდულ ჯგუფთან ვიდეოკონფერენცია გამართა დისტანციურ შეხვედრაზე მთავრობის მიერ COVID-19-ის პრევენციისათვის გადადგმული და დაგეგმილი ნაბიჯების შესახებ იმსჯელეს. ხაზი გაესვა ახალგაზრდების მოხალისეობრივი ჩართვის მნიშვნელობას კრიზისის დაძლევის პროცესში. ძალიან საინტერესო იყო ის შეკითხვები, რომლებიც ახალგაზრდებს ჰქონდათ ჩვენი საქმიანობის ორი ძირითადი მიმართულების თაობაზე, ერთი რაკეტება ოკუპირებულ ტერიტორიებზე COVID-19-ის გავრცელების შესაკავებლად და ასევე დანარჩენ საქართველოში ეთნიკურ უმცირესობებთან მიმართებაში, იმისთვის რომ ისინი იყვნენ ინფორმირებული, ჩართული და რა თქმა უნდა თანაბრად ყველა ჩვენი მოქალაქისა ჰქონდეთ ინფორმაცია ცოცხალ რეჟიმში ყველა იმ რეკომენდაციაზე, რომელიც გაიცემა სახელმწიფოს მიერ, ჯანდაცვის სამინისტროს მხრიდან და დაავადებათა კონტროლის ცენტრის მხრიდან. ევროკავშირის კვლევისა და ინოვაციის პროგრამა ჰორიზონტი 2020-ის კონკურსში ევროპელ მკვლევართა ღამე განათლების სამინისტროს მიერ წარდგენილმა პროექტმა გაიმარჯვა. ეს კი 2020 წლის შემოდგომაზე საქართველოში საერთო ევროპული მეცნიერებისა და ინოვაციების ფესტივალის ჩატარებას გულისხმობს. მეცნიერების განვითარების ხელშეწყობის მიზნით ევროკავშირის კვლევისა და ინოვაციის ჩარჩო პროექტის ჰორიზონ 2020-ის მიერ ორგანიზებულ კონკურსში გამარჯვებული პროექტი, რომელიც გახლავთ ევროპელ მეცნიერთა ღამეები, საშუალებას მოგცემს საქართველოს 6 დიდ ქალაქში 2020 წლის შემოდგომაზე აღნიშნოთ მეცნიერების ფესტივალი, რომელიც ქართულ მეცნიერებს კიდევ ერთ ნაბიჯს გადაადგმევინებს ევროპული სამეცნიერო სივრცისკენ და მოგცემს საშუალებას მეტი კოლაბორაციის, მეტი თანამშრომლობის, როგორც საერთაშორისო დონეზე, ასევე ქვეყნის შიგნით. მე ამით 12 საათამდე გემშვიდობებით, დღის ყველა ამბავი ვრცლად შეგიძლიათ ნახოთ Imedi News-ზე. დროებით.